Ilumenin ikoni, lotsva. Ჩემი წერილებიდან უნდა გეგრძნოთ, რომ მე კი არ განგიკითხავთ, არამედ გულწრფელად მეცოდებით და თანაგიგრძნობთ თქვენს უბედურებას. ხომ არავინ განიკითხავს ავადმყოფოში მწოლიარე ადამიანს რაიმე ავადმყოფობის გამო. ჩვენ კი ყველანი ავად ვართ სულიერი სნეულებებით, ცოდვებით. Ერთი რამ მტკიცედ უნდა ვიცოდეთ და არასოდეს დაგვავიწყდეს. არავითარ მდგომარეობაში სასო არ უნდა წარიგვეთოთ. სასო წარკვეთილება, რომელსაც ადამიანი ხშირად თვითკვლელობამდეც კი მიხავს, სული სიკვდილია. ყველაზე მძიმე ცოდვებით შეგვიძლია შეინანო და მოტევებაც მიიღო. Ბევრი თავზე ხელაღებული ავაზაკი და კაცის მკვლელი ყოფილა, ვისაც არამარტო მიეტევა ცოდვები გულწრფელი სინანულისა და გამოსწორების შედეგად, არამედ სიწმინდესაც მიაღწია. მოსე შავი, ბარბარ ავაზაკ ყოფილი, დანიელი და სხვები. უფალი გვიჩვენებს მაგალითებს, რათა იუდას მსგავსად სასო წარკვეთილებას კი არ მივეცეთ, არამედ შევინანოთ და ამგზით ცხონდეთ. მობიერება ღვთის ნიჭია, ვართ კი ჩვენ მისი ღირსნი. ლოცვის დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვეძებოთ რაღაც მადლისმიერი მდგომარეობები. ეპისკოპოს ეგნატეს პრიანჩენინოვის დაჟინებული მოთხოვნის თანახმად, ლოცვა მხოლოდ სინანულისა უნდა იყოს. ეს თვით უფალმა იესო ქრისტემ გვასალა მეზვერისა და ფარისევლის იგავში. ჩვენთვის, ცოდვილთათვის, საკმარისია მეზვერის ლოცვა. ოჰ, ნეტავი, თქვენც ისწავლოთ იგი. ნუ გეგონებათ, რომ ეს ძალიან ადვილია. აქ დიდი სიღრმეა დაფარული. ამ ლოცვაში იხსნება გულის უფსკრული, სავსე მრავალი ქვეწარმავლით. ესე ზღვაი დიდი და ვრცელი მაშინა არიან ქვეწარმავალი, რომელთაი არ არს რიცხვს. ზიარებას ჯვართა მაღლების კვირამდე არ გირჩევთ. მერე კი თვითონ უკეთ მიხვდებით, როგორ მოიქცეთ. საჭიროა ტანჯვა და მწუხარება გაიაროთ, რაც შეგიძლიათ სიკეთე უყოთ ადამიანებს. მარხვით, მეტანიებით და სხვა ამგვარებით გათანგოთ თავი, ნაკლები ლაპარაკეთ, გაექეცით ადამიანებს. კლიროსზე ვერასოდეს ილოცებთ. უმჯობესია ეკლესიაში სანმე კუთხე იპოვოთ და იქ დაიმალოთ და მეზვერეს მიბაძოთ. ნუ ესავთ მთავართა ძეთა კაცთასა. ღმერთს სასუებდეთ და თვითონაც იშრომეთ. თუ თქვენი მხრივ არ იშრომებთ, არც ღმერთი შეგეწევათ. ამის მაგალითი იუდა, ფრიად შემძლებელ არს ლოცვა იმართალისა შეწევნად. ესე იგი, ის ვინც ლოცვას ითხოვ, თვითონ თავისი ცხოვრებით შეეწევა სხვების ლოცვას. ყველაფერს, რაც გამიმხილეთ, მოგიტევებთ და განხსნით სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენთან ჯერჯერობით სიმშვიდია. ყველანი პნესით და სიკვდილს მოველით. უფალი შეგეწიოთ ცხონების საქმეში. თავი აიძულეთ უფრო ხშირად გაიხსენოთ უფალი, ვისაც უყვარს, იმას ხომ მუდამ ახსოვს თავისი ტრფობის საგანი. ახლაც და მუდმივ თავი მეზვერეთ იგრძენით და ისე ილოცეთ, როგორც ის ლოცულობდა, შინაც და ყველგანაც, უფრო ხშირად, რამდენიც შეგიძლიათ. უფალმან დაკიცვათ, მანვე გაკურთხოთ და შთაგაგონოთ ყოველივე სიკეთე, დაგიცვათ ყოველივე ბოროტისაგან. უფრო ხშირად შეასრულეთ შინ თითო მეტანია და მთელი გულით შეღაღადეთ უფალს. ღმერთო, მილხინე ცოდვილსა ამას. 1963 წლის 18 თებერვალი.